ისევ გინოცავ წირვას, ისევ გინოცავ გეავანდელ ამ ფისახურებას და კვლავ მაცხოვრის სიტყვები საოცარ ტექსტს, საოცარ სიბრძნეს გვაძლევს, რომ ეკრძალებოდეთ წიგნობართაგან, რომელთა ნებავს სამყარულთა სვლა და მოკითხვა უბანთა ზედა და ზემო ჯდომა კრებულთა შორის და პირველი ნახი ჯდომა სევსა ზედა. რა თქმა უნდა, აქ არის ლაპარაკი ფარისევლურ სულზე და იმაზე, რომ ისინი, ვინც ლოცულობენ სხვის დასანახად, ვინც ლოცულობენ ისე, რომ რაღაცა დაუშვათ სხვას აჩვენენ თავის ლოცვას, არ შეიძლება მათ ლოცვა, არც ფარისევლური მარხვა, საერთოდ ფარისევლური სულის წინააღმდეგ არის ეს ნათქვამი. და შეიძლება აი ფარისევლებს ზუსტად დავარქვათ ანტიქრისტეს გამოვლინება, რომლებიც ქრისტეს ებრძვიან, ქრისტე და ანტიქრისტე. უკვე ქრისტეს დროს ანტიქრისტე ფარისევლური, ამ ფარისევლური ტომით, ფარისევლური ამ რაღაც დაჯგუფებით სულ პირისპირდებოდა ქრისტეს. როცა ქრისტე მოვიდა, ანტიქრისტეც უკვე იქვე იყო. ამიტომ ებრძოდა მას აი ამ ძალებით. ამიტომ აი ეს შეჭმა სახლებისა ქვრივთასა და აი ეს საერთოდ ახასიათებს ანტიქრისტიანულ სულს. შეჭმა, ესე იგი შთანთქმა, გაუმაძღრობა. და თუ დააკვირდებით თქვენ ეს გაუმაძღარი ხალხი ვინც არის ანტიქრისტეს განასახიერებს. განსაკუთრებით ისინი ვინც ვერ ძგება თავისი გაუმაძღრობით. და ახასიათებს ანტიქრისტეს სულს ეს ვერ ძგება ჯოჯოხეთი, საერთოდ ვერ ძგება ეს საოცარი რაღაც გაუთავებელი ღეჭვა, გაუთავებელი რაღაცა, როგორც რაღაც საღეჭი რეზინასავი და ესე ღეჭვა, კაცობრიობა უნდა იქნეს გადაღეჭილი. აი ესეთი დაფქვა და დაფქვა ყველაფერს. აი ესეთი ანტიქრისტიანულ სულს ახასიათებს ეს დიდი თემაა. და აი ფარისევლები ზუსტად ამას განასახიერებდნენ. ისინი და პირველობის სული, ამპარტავნების ფულის დაგროვების, მამონას მექანიზმები, მამონას სული, მამონას მექანიზმები. სხვაშორის მამონას მსახურებს ძალიან დიდი სიბრძნე აქვს გამოქვეყნებული. მე მინახია მამონას მსახური ხალხი, მინახია და მქონია მათთან ურთიერთობა, რომლებიც აბსოლუტურად განსხვავდებიან ჩვეულებრივი ადამიანებისგან. მამონას მსახურები. მამონა დემონის, ერთ-ერთი დემონი არის, და ეს შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ სახელი არის, ესეთი მეტაფორული ჩვენთვის, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ის, რასაც სცემენ თაყვანს კაცობრიობის ძალიან დიდი ნაწილი. მამონას მსახურებს ვეხუმრებით ჩვენ, მარტო ფულში არ არის აქ. აქ სულს ემსახურები. სულს, მამონას სულს, ანტიქრისტეს სულს ემსახურები. მათ შეუძლიათ გველიც კი მიიყვანონ სახლში, აკურთხებინონ კიდევ ერთ სახლი. მათ შეუძლიათ რაღაცაში ეკლესიაშიც მოვიდნენ. თავისი პრაგმატული მიზნებით საეკლესიო მსახურებას გამოიყენონ. უნდა ერთი პირობა, მამონამად აფრთხილებს. მინდა წინსვლა, შვილო ჩემო. მე შენ მოგცემ ხულებს, მე შენ მოგცემ შანსს წინსახვი და უნდა ერთი პირობა. მოიყვანა გდელი. აკურთხებინე სახლი. უნდა გააცინო. ზურგი შეაქცია როცა. მოიყვანა გდელი. აკურთხებინე შენი თავი. ოჯახის თუნდაც შენ ოღონდ არაფერი არ შეწირო. დაამცირე. იმ პირობით თუ დაამცირე, იმ პირობით თუ ჩააკურთხე ბოდიში ამ სიტყვის სულში. მე მოგცემ შენ შანსს, რომ თუ კი თანამდებობა არ აქვს, ისევ თანამდებობას გამოგიჩერდა. ისევ გიშოვი თანამდებობას. ხონდა ერთი პირობა. თუ დაამცირე ღვთისმსახურს და მასთან ერთად მოსულ ხალხს. დაუშვებ მის თანახმად პირებს. თუ დაამცირე შენი წუწუნი, შენი ტირილი, შენი სიძუნცი გამახარე მე, შენი სიძუნცი გამახარე მე, დაამცირე, ჩააფურთხე სულში, აგრძნობინე, რომ ისინი არაღანი არიან შენს წინაშე. მაშინ მოგცემენ, როგორც კი წავლენ მეორე დღეს თანამდებობას მოგიძღვნით. გაჩუქე. ამის შემთხვევები არის ეგეთ შემთხვევები. სამწუხაროდ ხონი ეგეთ შემთხვევა მეც და სხვა კიდევ მრავალი. იმიტომ რომ დამცირება და ამა ქვეყნისაგან სიძულვილი ქრისტიანები ძალიან ბევრი ქრისტიანის ხვედრია, მით უმეტეს ღვთისმსახურებს, მგლების, მოძღვრების.
მაგრამ ეს სხვა თემა არის და ეს ჩვენ ამას ოფლიდან აღებულნი ვარ. ამდა შევეგუოთ ამას. უყვართ მათ რა თქმა უნდა თანამდებობები, ზემოჯდომა კრებულსა შორის, პირველი ნახი ჯდომა სერსა ზედა, მაგრამ უნდა ვეგზავნოთ ამ სულის ხალხს და ამ სულს. მოკითხვები, აღრევა ხალხში, ხელების აწევები, დიდი მანქანების, შავი მანქანებით ერთმანეთის სიგნალების მიცემა, დიდი ხელების აწევა და ვითომ ფარისევლური ყალბი, ღიმილი ნიღაბით ერთმანეთისადმი, დიდი თავებით გადაყოფა ფანჯრებიდან და ღიმილი და ღმუილი ერთმანეთისათვის რაღაცა სკვერპლის შეწირვა, ხრებისა და საქონლის სხვადასხვა ტიპის მწვადის, ბევრი მარაგის დაგროვება და მათი მერე კუჭებში გავლა სხვადასხვა ტიპის სახეობის კერძებისა. უყვართ მათ დავამატებდი სამყაულებით სვლა და მოკითხვა ერთმანეთის, ვითომ უყვართ ერთმანეთი, ვითომ ძალიან მოსიყვარულენი არის. აბა მედი ხელი ახლე. აბა მედი რაიმე უთხარი. ვითარცა მტაცებელნი დაფქვავენ და ვითარცა მტაცებელნი თავიანთ არსად ისე როგორც დღეს ამჟღავნებენ თავიანთ და გამოამჟღავნებენ თავიანთ მტაცებლურ ხეცურ ბუნებას, ანტიქრისტიანულ ბუნებას. სადაც ქრისტია, იქაც ანტიქრისტია. არც ერთ რელიგიაში არის ერთ ქრისტიანობა, ხილ გამოცხადებულია ქრისტიანობა. სადაც ქრისტია არის, იქ არის ეგრევე შავი ძალა შემოდის როგორმე დაუპირისპირდეს. ზემო ჯდომა კრებულთა ზედა. შესჭამენ სახლებს, ერებს, ოჯახებს, თავიანთ თავსაც ანადგურებენ. საოცრებაა, ბოროტება ბოლოს სხვას კი არის, საკუთარ თავსაც ანადგურებს. ეს არის პარადოქსი. მაგრამ იმ სიამოვნებაში, სხვების შეჭმისა და ბოლოს და ბოლოს საკუთარი თავის შეჭმაში პათოლოგიურ სიამოვნებას ღებულობს პარაზიტირების. როცა აღარავინ აღარ არის საპარაზიტო, საკუთარ თავზე პარაზიტირებს და საკუთარ თავსაც შავს თვითგანადგურებით. აი ეს სიამოვნებასაც იღებს. ყოველთა ვინც შეწირა ტაძარში ესო უყურებდა ნამეტნავის, ანუ თავიანთ სიმდიდრისგან შეწირეს, ხოლო ერთმანეთ ლახაკმა ფრიმა შეწირა, რაც ჰქონდა ნაკურნებისაგან თვისა, ყოველი, რაც ახლა დაბლა საცხოვრებელი თვის. აი შეიწირა. ერთხელ ერთ მოძღვარს კითხეს, რატომ თანაუგრძნობენ ადამიანები, ღარიბები გაჭირვებაში მყოფ დიდრებსაც კი ეწოდება დიდრებს. რატომ თანაუგრძნობენ გაჭირვებულები, ღარიბები, დიდრებსაც და ღარიბებსაც. განსაკუთრებით დიდრები ეწოდება მორწმუნე ღარიბებს. რატომ? კითხავენ, ეკითხებიან მოძღვარს. მოძღვარი არაფერი არ უპასუხა. ფანჯარაში გაიხედეო რა. აი ფანჯარაში გაიხედე, აი ფანჯარა, შეხედე? პატარა ფანჯარა არის, შეხედაო? ეგ პატარა ძაღლი მიდის, იქ ფანჯარაში ხეა, იქ რაც გაიარა ვიღაცამ ველოსიპედით. იქით პატარა რას ბუჩქია ქარმა დაუბერა და რაც ფოთლები ქანაობენ. ხედავ? გაიხედე ფანჯარაში. ხედავ? ხეებსო, მანქანებსო, მოთამაშე ბავშვებს და ასე შემდეგ, რაც მე გამოყვან. ეხლა აი შენ პატარა სარკე, შენ პატარა ვაგერე, სარკე მაგ. პატარა ვიღაცა მაჩვი კოსმეტიკური სარკე პატარა. ეს პატარა სარკე. აბაზანაში ყველას. ეხლა აქ სარკეში ჩამიხედეო რა. სიყვარულის ამბავში. აი სარკეში ჩაიხედე. აი. ჩაიხედე სარკეში. რას ხედავ? შენ საკუთარ თავს ხედავ. რა უნდა დავინახავ? აი საკუთარ თავს ხედავ. უპასუხა ცნობის მოყარე პატარა მოწაფე. ეხლა ხედავ რომ ფანჯარაც და სარკეც ჩვეულებრივი შუშისგან, მინისაგან არის გაკეთებული, მაგრამ ერთი განსხვავება არის მათ შორის. რომ ერთი აბსოლუტურად სუფთა არის და ხედავ მას და მის იქით პეიზაჟს ხედავ რაც არის, ხოლო მეორეში სულ მცირე ოდნავ შეყუდრული არის ვერცხლი. ანუ ოქროც შეიძლება, ოქროთაც შეიძლება, პლატინითაც შეიძლება შეყუდრო, თუკი ბევრი ფული აქვს, ხო? შეიძლება პლატინით შეყუდროს, იმიტომ რომ ჯოქს აბაზანაც პლატინით აქვს შეყუდრული. არ არის პრობლემა. შეყუდრე ვერცხლი, ოქროთი, მინა და სწორედ ამიტომ იქ ადამიანი მხოლოდ საკუთარ თავის მახინჯ სულს ხედავს, იმიტომ რომ სხვას ვერაფერს ვერ დაინახავს გარდა საკუთარი თავის. ის ვინც ვერცხლის გარდა და ოქროს გარდა ვერაფერს ვერ ხედავს. ამიტომ აი ესეთი სულის ხალხი
ვერაფერს ვერ ხედავს გარდა საკუთარი და ვერაფერს ვერ შეხვდება იქ გარდა საკუთარი თავის სიმახინჯისა გარდა საკუთარი თავის ოდიოზური ქიმერული დემონური ფორმებისა რომლებსაც ისეთი ფორმა აქვს ზოგჯერ რომ შეიძლება სულიერი სიფრთხილე განიცადოს იმდენად მახინჯია ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო თუ არ განეწმინდა ადამიანი აქ იქ თუ საკუთარ თავს შეხვდა და დაინახავს დაანახავს როგორიც არის შეიძლება მისი სულიერი სიფრთხილე დამთავრდეს და ვერ გაუწევს მას რასაც იქ შეიძლება ზღვარზე შეხვდეს ამა და იმ ქვეყნის ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე აქვს საჭირო ამიტომ ყველაზე დიდი მართლმადიდი ქრისტიანების საჭირო დღეს არის განწმენდა მამონას მონობისაგან და საერთოდ მიწიერი საკუთრება საერთოდ ვიცოდეთ რომ არ არსებობს აბსურდია მიწიერი საკუთრება აბსურდია არ არსებობს ეს არის დროებითი ნათხოვარი რეალიები რომლებსაც ჩვენ ძალიან ზედაპირული რომლებთან ჩვენ ძალიან ზედაპირული ურთიერთობა გვაქვს ეს ყველაფერი არის ქიმერა ყველაფერი ეს გადის ადამიანს არაფერი ახედან არ მიაქვს და არც მოაქვს ეს უნდა გავაცნობიეროთ ჩვენ სხეული არა ვართ მარტო სხეული არა ვარ და სხეულს რაც ეხება ის არც ჩვენია და საერთოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ სხეული ჩვენი არ არის ის ღვთის საკუთრებაა და ტაძარი უნდა იყოს ღვთისა და მეორედ მოთხოვდეს ის აღდგება და სხეულისთვისაც იბრძვის ეკლესია და შველეც იყოს ტაძარი ღვთისა ეს არის ჩვენ ცხოვრებაში რა თქმა უნდა დღევანდელი სახარება ასევე გვეუბნება საოცარ სიტყვებს რომ მე მიგავლინებ თქვენ ვითარცა ცხოვართა შორის მგელთა იყენით მეცნიერ ვითარცა გველნი და უმანკო ვითარცა მტრედნი იმიტომ რომ ადამიანი რომელმაც სიფრთხილე არ გამოიჩინა ადამიანი რომელმაც სიბრძნე არ გამოიჩინა ისეთი ადამიანი ადვილად განადგურებადია ყველაფერი რასაც ჩვენ ხედავთ ის სიბრძნით არის შექმნილი ყველაფერი დაწყებული ყვავილი მიწა ყველაფერი ღვთის მიერ შექმნილია ერთადერთი შენაცაც თუ დაგაფიქროს ამ ყველაფერმა რაზედაც უნდა დაგაფიქროს ეს არის ის რომ და სიმშვიდე თუ უნდა მოიპოვო რა სოფხედელობა გაქვს შენ საცხოვრობ შენ რა ცხოვრები ცხოვრობ შენ რა არის შენი ცხოვრების ადგილი აი ამაზე უნდა დაგაფიქრო საიდან მოხვედი ამ სამყაროში აი ამას რასაც უყურებ შენ ყოველივე როგორც ღვთის ქმნილებას საიდან გაჩნდა ეს ყველაფერი ვინ შექმნა ეს ყველაფერი იმისათვის არის რომ ჩვენ სიკვდილი გვახსოვდეს და გვახსოვდეს რომ ზღვარი დადვა ღმერთმა იმისათვის რომ ჩვენ აზრი გამოვიტანოთ ამ ცხოვრებიდან ჩვენი ცხოვრების საზრისი განვიცადოთ ამისათვის არის ეს ყველაფერი ჯობია არაფერი არ ქონდეს ჯობია არაფერი არ გსურდეს ჯობია არაფერზე არ ფლობდე და სულიერი ცხოვრების შენი ცხოვრების საზრისი შენი ცხოვრების აზრი საზრისი ჯვარსკვლელობა იწოდეს შენი ვიდრე ყველაფერი ქონდეს ყველაფერს ფლობდე ყველაფერი გინდოდეს და არაფერი არ ქონდეს არაფერს საფლობდე და ვერაფერი ვერ მოიგო ვერაფერი ვერ გაიგო ვერაფერი შენი ცხოვრების საზრისი ვერ შეიგო მთელი ცხოვრების განმავლობაში უგუნურად უცნობიერად შეუგნებლად გაატარა ამიტომ გამოცდილება და ისევ სულიერი გამოცდილება აი ამას გვავალებ ჩვენ უფალი ჩვენი იესო ქრისტე რომ მივიღოთ მაქსიმალური სულიერი გამოცდილება ეკლესიური ცხოვრებით ნუ მივაჯაჭვებით ამ მიწიური ცხოვრების ურაფერს ვიყოთ მასშტაბურები უფრო სულიერობაში ვეცადოთ რომ სულიერად გავიღვიძოთ და ჩვენი რა თქმა უნდა ცოტა მძიმე ცოტა მტკივნეული გამოღვიძების პროცესი არ არის ადვილი მაგრამ ეს მძიმე გამოღვიძების პროცესი წარმატებით გადავლაკოთ ჩვენში ძალიან ბევრი დინება არის ძალიან ბევრი დინება უარყოფითი დადებითიც მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ ყველა ეს წინააღმდეგობა ჩვენში სულისა და ხორცისა პრიმიტიული ზოგჯერ რაღაცა კომიკური ხორცის კომიკური რაღაცა ზოგჯერ კომიკურია რაღაცა კომედიური მოთხოვნილებები რაღაცნაირი ხორცის რაღაც აბსურდული კომიკური მოთხოვნილებების წინააღმდეგი სულიერი დომინანტა უნდა გამოარჩიოთ რომ სული დომინირებდეს ამ ხორცზე რომ არ წაბლებდეს ჩვენ და არ ვტანჯოს და არ ვიტანჯოთ არ ვიგვემოთ როგორც მათრახით ცოდების გამო და ბევრი წლების განმავლობაში იგვემებოდა მათრახით ეშმაკისაგან დამსჯელი სულებისაგან ზედამხედველი სულებისაგან რომლებიც ასევე ღვთისკნილებაა და იმათაც თავის მისია წარეთ იგვემებოდა და თუ გაქვს ზალა გაძლების გაუძელი მაგრამ სანამდე გაუძლებ კაცმა არის რა არამედ ნუ შემიყვანებ ჩვენ გასასვლელს არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან გასასვლელი და გამოცდა არ გინდა არ ვიცი ჩვენ ვთხოვთ ჯანუ შემიყვანებ ჩვენ გასასვლელს არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან განძისათვის მე ვარ შექმნა ადამიანი შექმნა
ბედნიერებისათვის და არა ტანჯვისთვის, მაგრამ მთელი ტანჯვა მან მიიღო, რათა ჩვენ ტანჯვა ვისწავლოთ. იმ ტანჯვა ისწავლა, ვინც იცის როგორ იტანჯოს ქრისტეს გულით, მას აქვს ზალა, მერტი აძლევს იმ ზალას მადლით, რომ ამ ტანჯვისაგან განთავისუფლდეს. და არ იტანჯოს, იმიტომ რომ ქრისტეს პირთვით სუბუქი და თბილი არის. ზუსტად ეს არის ის აუთენტიური გამოცდილება, რასაც ქრისტე გვაძლევს ჩვენ ცხოვრებაში. აქ მიწიერ ცხოვრებაში. მოგვავლინა ჩვენ ვიდროცა ცხოვარნი შორის გეოქრა. ძალიან ფრთხილად იყავით გეუბნება. ეკძალებოდეთ კასტაგან. ნუ გონიათ, როდესაც მეტი მეგობარი და ამხანა გიყავს ამ სოფლისა და აღებული ამ სოფელში არის და ეს სოფელი ხელისგულზე ატარებს, ნუ გონიათ, რომ ისინი ძლიერები არიან და რამე უპირატესობას, ამორალურ უპირატესობას ფლობენ, იმიტომ რომ თუ ეს უპირატესობაა, რომ შენ მორალისგან შეზღუდული ხარ და ის მორალისგან განთავისუფლებულია ჭალებში, ამორალურია. ეს სრულ უპირატესობა მხოლოდ დროებით მისთვის დროებით რაღაც მათთურ ფუნქციონალურ უპირატესობას ატარებს. ამ შემთხვევაში ის ვერ გაიმარჯვებდა შენზე, თუ კი შენ მორალით არ იქნებოდი შეზღუდული და ყველაფერზე წამცველი იქნებოდი. მაგრამ რადგანაც შენ შეკრული ხარ ქრისტეს ჯაჭვებით, მადლობა ღმერთს, რომ ის სრულ უპირატესობა შენზე ვერ გაიმარჯვებს. იმიტომ რომ შენ ჭეშმარიტი უპირატესობით, ქრისტეს უპირატესობით ხარ დაჯილდოებული. ხილათ იყავით. ეგზალებოდეთ კასტაგან, რამეთო მიგცემდნენ თქვენ კრებულსა შორის შესაკრებელსა მათა და ტანჯვიდნენ თქვენ, ისედაც ქრისტიანი და ფრთხილად იყოს და გაფრთხილებული შეიარაღებული. არავინ არ თქვას, რომ უფალმა ჩვენ არ გაგვაფრთხილა. რაჟამს მიგცემდნენ თქვენ მუზრუნავთ, ვითარ რასა იტყოდეთ, რამეთო მოგეცეს თქვენ ჯამსამაშინ რასა იგი იტყოდეთ. და დღეს არის ზაქარია მანგლის მხილველი წინასწარმეტყველის ხსენება მე-6 საუკუნე 520 წელი ქრისტემდე. მანგლის მხილველი იმიტომ ქვია, რომ გრაგნილი იხილა მანგლის სახით ზეცაში, როგორც ღვთის რისხვის მომასწავებელი და წინასწარმეტყველებდა მასზე. ზაქარია წინასწარმეტყველი ძალიან ბევრი წინასწარმეტყველება აქვს უფალჩვენ იესო ქრისტეს. და ეს მანგლის ხილვა ესეთი ზეციური მანგლის ხილვა ნიშნავდა იმას, რომ ღვთის რისხვა, ტექსტი, ღვთის რისხვა, ზეციური ნიშანი, ტექსტი ეუბნებოდა რაღაცა ისეც წინასწარმეტყველება რა. წინასწარმეტყველება არ არის რაღაცა უბრალოდ რომ ადამიანი გამოვიდა რაღაცა წინასწარ იცის. ეს არ არის მარტო წინასწარმეტყველება. წინასწარმეტყველება ეს არის, რომ ეუბნება თქვენ, ეუბნება იმათ, ვისაც ჯერ გონება დახშული და თვალები დახურულია, დახუჭულია, რომ ყველაფერი ესე მარტივად და ცალსახად არ არის. ესე ცალ სიმწოვნად, ცალ განზომილებად არ არის. ყველაფერი ძალიან გლობალური და ძალიან ფართოა, უფრო მეტად გლობალური და უფრო მეტად საშიშია, უფრო მეტად დიდად საფრთხეა, ვიდრე თქვენ ადამიანებო გონიათ. აი ეს არის წინასწარმეტყველება. რომ ის ხედავს უფრო მეტს ღვთისაგან, ვიდრე მას მიცემული აქვს უბრალო ხალხს. ამიტომ წინასწარმეტყველები გამოირჩევა და ეს მათ შორის ზაქარია წინასწარმეტყველია 12-დან, რომელიც განსაკუთრებული ნიჭით იყო დაჯილდოებული და ეს წინასწარმეტყველება ზუსტად გრაგნილის სახით, ნამბლის ფორმის გრაგნილის სახით მიეცა მას. განა წინასწარმეტყველება არის, ხო, ის მეტეორების ჩამოვარდნა, რომელიც რუსეთში მოხდა, სამხრეთ ურალში, იგივე ჩელემნსკის სახლში. განა წინასწარმეტყველება არის, მაინდა-მაინც ვარსკვლავები უნდა დაეცეს, ვარსკვლავები უნდა ჩამოვარდეს. პრინციპში მეტეორული წვიმა ეს ვარსკვლავი ჩვენთვის როგორც ვარსკვლავს არ ვთქვამთ, თორე ეს არის ატმოსფეროში შემოსული, როცა მე ფიზიკო-მათემატიკურზე სწავლობდი, გარკვეული ასტროფიზიკის გარკვეული კურსი ჩვენ გავიარეთ და შორის ობსერვატორიაშიც ვიყავით საათს აი და თვითონ ეს მეტეორების მაგნანაკი უკვე ჩამოვარდნით. ეს იმხელა მასის ქვები არის, ის რომ უფრო დიდი იყოს, გლობალურ კატასტროფას გამოიწვევს. ამიტომ ეს ნიშანი შეუძლებელია როგორც ზეციური ნიშანი რაღაცა უგულებელს ყოფილი დარჩეს ჩვენს მიერ. შეუძლებელი რომ ადამიანმა რაღაცა უფრო მეტზე არ დაფიქრდეს, ვიდრე არის ეს ცხოვრება, ხო? ეს ზეციური ნიშანი იმას მოასწავებს, რომ ჩვენ უნდა უფრო მეტი ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენი სამშობლო მიწა კი არა, ჩვენი სამშობლო ზეცაა. ეს უზარმაზარი მეტეორები, რომლებიც ჩამოვარდა, მეტეორული წვიმა და გამოიწვია საოცარი კატასტროფა. უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ შემთხვევითი არ ხდება, შემთხვევითობ არ არსებობს, არც ჩვენი სიჩნულე, ჩვენი სიბრიყვე, ჩვენი სიბლაგვე და ჩვენი უცოდინარობა.
არსებობს ეს საოცარი უცოდინერობა, ჩვენ როდესაც საზღვარი არ აქვს. ზეციდან ნიშნები ეძლევა რუსეთსაც და მთელ ქვეყნიერებასაც, რომ მოიქეცი, გამოდი ამ ცოდვილი მდგომარეობიდან, გამოდი ამ საშინელი კორუფციიდან, კრიმინალიდან, სხვისი ტერიტორიების სარწმევიდან, გამოდი ამ იმპერიული, მისტიკური იმპერიალიზმიდან, ლამის საკრალიზირებული იმპერიალიზმიდან, გამოდი ამ მდგომარეობიდან. შედი იმ მდგომარეობაში, რაც ქვია ქრისტიანი, ნამდვილი ქრისტიანული მდგომარეობა, თუ გინდა შენ ეს მართლა, თუ არ იტყუებ. გამოდი რიტუალური რაღაცა რიტუალების მონობისა, რიტუალური ცნობიერებიდან. ქრისტე ერწმუნა, ჯერ ქრისტე ერწმუნა. ნუ შეცვლი ქრისტეს ხატებას, ხესის ხატებით, ნუ შეცვლი. გეუბნება. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყო ჩვენ. ზეციური ნიშნების შემთხვევით არ ხდება. მანამ სანამ ზეცა არ დაემხობა თავზე ადამიანებს, მაგრამ ვერ უნდა მიხდენ ვერაფერს. ამიტომ უფრო გლობალურად უნდა ვიაზროთ. ერთი იგავი მახსენდება, როდესაც ჭის ბაყაყი ოკეანის ბაყაყს ხდება. საიდან მოხდა ალბათ ეს ჭა, სადღაც რომელიმე ოკეანის მიღმა რეგიონში იმყოფებოდა და ერთხელაც ქარმა ეს ოკეანის ბაყაყი გადმოაგდება. სადღაც ჭასთან დაეცა. შეხვდა ჭის ბაყაყს ოკეანის ბაყაყს, შენ შემნაირი ხარო, რა კარგია. მაგრამ შენ აქ საცხოვრობ, მე ამ ჭაში ვცხოვრობ, შენო მე ოკეანეში ვცხოვრობ. ოკეანე რა არის? ოკეანეში წყალი არისო. ესეთი კარგიაო, დიდიაო, რა ხელა არის? დიდიაო, და შენ ჭაზე დიდიაო, ოკეანეო. ვერ გეტყვი ხო, იმიტომ რომ ჭა ვერ წარმომიდგენია მე განზომილებად, ოკეანის განზომილებად ვერ წარმოვიდგენ მე ამ ჭასო და ისე ჩაყვინთე და გეტყვი მიახლოვებით, აბა რა ზომის არის? ჩაყვინთა ხაცოდავ პატარა ბაყაყი ჩაყვინთა, რაღაცა ნახევარით ვერ მიაღწია და აი ახლა ამ ზომის იქნებოდა ალბათ ოკეანე. არა, ცოტა კიდე მეტი ჩაყვინთა ბოლომდე. ჩავიდა ბოლომდე და ეხლაო, აი ნამდვილად ამაზე მეტი როგორ იქნება ოკეანე. ეს არის მაქსიმუმი. მაქსიმუმის მაქსიმუმი. ბოდიში მე არ მინდა შევარაცხო უნდა ყენო. მაგრამ შენ განათლებული ბაყაყი ხარო, მაგრამ მე ბოდიში, მაგრამ ოკეანეს ვერ შევადარებ შენ ჭასო. გაეფრი აქედან შენ საზიზღარო და ბრიყო და მათყუარავ. შეუძლებელია ჩემს ჭაზე მეტი რაიმე ოკეანე იყოს. ამიტომ ამ ჭის ცნობიერებიდან უნდა გამოვიდეთ. უნდა ვეცადოთ რომ ოკეანის ცნობიერება მართლმადიდებლური ქრისტიანობის არის სოფლიო რელიგია, სოფლიო უსაზღვრო, რომელსაც საზღვრები არ აქვს, სოფლიო კოსმიური რელიგია, მართლმადიდებლური სარწმუნოება. და უნდა ვეცადოთ ცოტა მეტაფიზიკურად, გლობალურად შევხედოთ იმ მოვლენებს, რაც ხდება. უკვე არ შეიძლება ყოფნა იმ მდგომარეობაში, როდესაც მხოლოდ საკუთარი თავისა, საკუთარი ეკონომიკური პრობლემების მოგვარებით იყო დაკავებული. უნდა შევხედოთ, რომ რაღაც გლობალურ მძიმე ეკოლოგიური კატასტროფიდან განთავრებული უკვე რაღაცა კოსმიური კატასტროფებიდან და რაღაც დაუშვათ იმ ზეციური საფრთხეებიდან, რომელიც არ აბსოლუტურად უკონტროლებადია. ესეთ ეპოქაში შევედით. აპოკალიფტურ ეპოქაში. უნდა ცოტათი მეტად გამოვიფრთხილოთ ყურები და გავახილოთ თვალები, მეწმუნდეთ. ესე გაგრძელება აღარ შეიძლება. ამიტომ მეტი მოქცევა, მეტი ღვთის დიდება, მეტი ლოცვა, მეტი ახლა მარხვის, დიდი მარხვის, მეტი უფრო ფაქიზი მომზადება. აუცილებელია დიდი სულიერი იმუნიტეტის მოპოვება. უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად დავაგროვოთ ჭეშმარიტი გამოცდილება, ჭეშმარიტი ურთიერთობა ღმერთთან და რა თქმა უნდა ადამიანებთან. და ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი გვიყვარს, მაგრამ ადამიანები გვიყვარს იმიტომ, რომ ღმერთი გვიყვარს. და არა იმიტომ, რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს იმიტომ, რომ არ ვიცი რატო. ღმერთი რო გვიყვარს, იმიტომ გვიყვარს ჩვენ ერთმანეთი. და ღმერთი ჩვენ კი არ გამოვირჩიეთ. მან რომ გამოგვირჩია ჩვენ, იმიტომ გამოვირჩიეთ ჩვენ ისიც. და ორმხრივი სიყვარული, იმიტომ გამოვამშრალოთ ჩვენ. მინდა რომ ისევ და ისევ სიყვარულის თემას შევეხო და სიყვარულის გამო ვართ მოსული ღვთისა და სიყვარულის მოყვასისა. და იმ სიყვარულით, რაც სიყვარულით თქვენ მოხვედით და აქ ამ სიყვარულმა ყოვლისაგან დორომისა დაგიცვა, გაგაძლიერეთ. იმიტომ რომ როგორც მინდა იოანე ღვთისმეტყველი და ამ ტაძრის ანგელოზი ამბობს, ღმერთის სიყვარული არის. და მართლაც როგორ შეიძლება რომ ღმერთის სხვა რამე თუ არა და სიყვარული. ამ სიყვარულით გამოგისწრებთ თქვენ, იმიტომ რომ ბეჭედი ამ სიყვარულისა არის ქრისტეს ბეჭედი. ვისაც ეყვარება ერთმანეთი, სხვა შეხედავს და იცის, აი, ესენი ქრისტიანები არიან, ერთმანეთი უყვარს.
და ადიდებს მამას ზეს და სულიწმინდას, რომლის მადლით შეგეცდიოთ თქვენ. აქ და მარადიც და უგუნით უგუნისამდე ამენ. ამინ.